მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი, აი ეს ტარო. ასეთ თემაზე, რა ადამიანია? ნახოთ, გაინტერესებთ ალბათ, ხო? ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, რა ადამიანია? როგორც მედალს აქვს ორი მხარე, წაღმა და უგუღმა. Წაღმა იცით, რაც არის, მაგრამ აი უგუღმა ხო შეიძლება მისი სული ვერ ხედავდეთ, ვერ ამჩნევდეთ, რა პიროვნებაა, ხო? საქმე საქმეზე რომ მიდგება, მერე უკვე გამოაჩენს თავის ბრჭყალებს, ასე ვთქვათ, მაგრამ ხო არ იცით მანამდე, ვიზუალურად მოგწონთ, გადასარევია, მაგრამ ვნახოთ აბა, რა პიროვნებაა, ვინ არის, რა ადამიანია. შევეკითხოთ ტაროს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ სამ შეკითხვას. რასაც გარეგნულად ამჟღავნებს. პირველი, ორი და სამი. აი ესე. რასაც არ ამჟღავნებს. მეოთხე. მეხუთე. Და მეექვსე. Და ბოლოს. საიდუმლო. რაში მდგომარეობს მისი ჩანაფიქრი და საერთოდ ამ ურთიერთობის არსი. რაში მდგომარეობს. ესეც მეშვიდე. მეტი წამით პირველი. აი მეშვიდე აქ უნდა იყოს, მეშვიდე შუაში. აი ესე. დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ეს თემა, რომ იყოთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დავიწყოთ პირველი, ანუ აი ეს. პირველი, მეორე და მესამე. აი ეს კარტებია, პასუხს გაგვცემს აი ეს სამი კარტი. Რასაც გარეგნულად ამჟღავნებს, ნახოთ. Რას ამჟღავნებს ეს პიროვნება გარეგნულად? პირველი ამოვიდა იმპერატორი, მეორე ამოვიდა მაგი, ადამიანი რომელიც საკუთარ თავშია დარწმუნებული და შარმი და ქარიზმა. Და ამჟღავნებს სხვადასხვაგვარად, ცოტა იყოს თუ თქვენ დაკვირვებული თვალი გაქვთ და ცოტა ინტუიციაც თუ გაქვთ, აუცილებლად აღმოაჩენთ მასში. Რათვისებას იცით, რომ საკუთარ თავში არის ავადმყოფურად დარწმუნებული. და რომ შეუძლია აი მაგათად ვიღაცა რომ გაივლის, ხო? გააყოლებს თვალს და რაღაცას ჩაილაპარაკებს. დასცინებს. ანუ თვითონ არის ყველაზე კარგი, გესმით? თვითონ. და სხვას რომ დასცინის, მას გონია რომ ამითი თვითონ წარმოაჩენს თავის თავს. ის კი არ იცის რომ ამითი პირიქით ის ამჟღავნებს თავის სულს, თავის ადამიანობას, თავის პიროვნებას. მოკლედ, არ ავჩქარდეთ, ჩვენ არ გადავახტეთ მოვლენებს. ესე იგი, პირველი, მეორე და მესამე, ეს არის რასაც გარეგნულად ამჟღავნებს. არის მაგი, საკუთარ თავში დარწმუნებული, დიპლომატია, ლოგიკა, აგრეთვე როგორ იცით, აი შთაბეჭდილების მოხდენა ადამიანზე. Პირველი შთაბეჭდილების მოხდენა და ყველას არ შეუძლია მაგათად ამ პიროვნება შეუძლია რომ აი მოხიბლოს ადამიანი განსაკუთრებით ქალები. ქალებზე მონადირე. აი ესეთი. Და ეს კიდევ იმპერატორი. ო, როგორი მბრძანებელია. იმპერატორი, ნუ მომხიბლავი. იმპერატორივით სიარული, რაღაც ესე თავმომწონე, ვაჟკაცური და ასე შემდეგ. აი ასეთია გარეგნულად. Რა თქმა უნდა, ახლა ეს არის საჯარო გაშლა და შეიძლება თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, სულაც არ იყოს ესეთი. მაგრამ შეიძლება ვიღაცის პარტნიორი იყოს აი ასეთი. ახლად გაცნობილი. შემდეგ მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. ეს არის რასაც არ ამჟღავნებს. Რასაც არ ამჟღავნებს, ნახოთ. რა სისუსტეები ქონია თურმე გულში,
Sevda. Sevda, ragața danașaului șegârțineba, romelsăț aramșcavneps, romelsăț nihbavs, ritițit, nihbavs, imitirom sakutar tavshi darzmunebule, da iaseț armoarčens tavis tavs. Sinamdvileshi am adamianis guli aris ძალიან sevdiani, ძალიან pikriani. Svatașoris sindisieriț, sindisieriț. Uqvars, ცოტა არ იყოს ისეთი იუმორი, მაგრამ ძალიან ასე ვთქვა, ჩამოუყალიბებელი და დაუხვეწავი იუმორი. Ну ჯობს რომ საერთოდ ნურაფერს ნუიტყვის. Აი ასასაცილოს, იმიტომ რომ არ გამოსდის. Მეხუთე, ეს პიროვნება თითქოს ელოდება რაღაცა სიკეთეს ცხოვრებიდან. Მაგრამ ვერა და ვერ დადგა ეს სიკეთე მის ცხოვრებაში. Bedinereba ეს თუ ფინანსები არის თუ რაც არის, აი რაც მას გააბედინიერებდა ეხლა ელოდება ამას. Ელოდება და არც ის არ იცის აუსრულდება თუ არა ეს სურვილი. Მოდით აქ შევეკითხოთ. Აქ შევეკითხოთ, აბა რამდენად მიაღწევს ეს ადამიანი ამ თავის სურვილს, რამდენად აისრულებს ეს ადამიანი თავის სურვილს, ხო? Ნახოთ შევეკითხოთ ერთი. Რამდენად აისრულებს ეს ადამიანი თავის სურვილს. Când წარმოიდგინეთ აისრულებს და ეს მისი სურვილი უკავშირდება თავის პარტნიორს. Შეიძლება თქვენც იყოთ ის პარტნიორი, ნახეთ, ნახეთ რა ჩანს სურვილის ასრულება. Ტულზის კვერთხები ჩანს და აბა თუ იცით ეს რას ნიშნავს. Ჩვენ იმდენი ხანი ვართ უკვე ერთად, რომ კი უნდა იცოდეთ თითოეული არკანი რას ნიშნავს. Ეს არის საკურთხეველი. Საკურთხეველი, რა თქმა უნდა, თქვენთან სურს სულ ერთად ყოფნა. Თქვენს გვერდით ყოფნა და საკურთხეველი ჯვრის დაწერა. Ხო გესმით? Აი ესეთი სურვილი აქ ამ პიროვნებას. Თუმცა ჯერ არამჟღავნებს. Არამჟღავნებს. Არ ჩქარობს. Გაგვირდებათ თქვენ. Შემდეგ ვნახოთ. А, ჯერ არა, ჯერ არ დაგვმთავრებია. Აი აქ ჩანს კიდევ მეოთხე, მეხუთე და მეექვსე. Ხო, კიდევ მისი სევდა, მისი სევდა. Ამ პიროვნება თითქოს ერთი ცხოვრება უკვე გამოვლილი აქვს. Წარსული ანერვიულებს, წარსული ადარდებს, წარსული აფიქრებს, თითქოს რაღაცა კავშირი აქვს წარსულთან. Რაღაც მის ცხოვრების რაღაცა პერიოდთან, რომელიც დასრულებულია, მაგრამ ბოლომდე დასრულებული არ არის, იმიტომ რომ ამ პიროვნებას ახსოვს რაღაცა ვალდებულებაც აქვს, აი ამ წარსულთან დაკავშირებით. Კარგად ახსენდება, რაღაცა კარგად ახსენდება, თან გულის წყვეტაც აქვს ამ პიროვნებას. Მოკლედ, პიროვნება, რომელიც ახლად გაცნობილია თქვენთვის და თავი წარმოაჩინა როგორც იმპერატორის თვისებებით, საკუთარ თავში დარწმუნებული, და აგრეთვე ხანდახან ისეთ უშნო ანეკდოტებსაც ყვება, ვითომ ძალიან დალხენილია გულში, მაგრამ სინამდვილეში ეს ადამიანი არის ძალიან სევდიანი, რაღაცას ნანობს გამუდმებით, აი მონანიე, მონანიე პიროვნება. Და მისი ოცნება და მისი სურვილი არის ლამაზი ქართული ოჯახის შექმნა. Სავარაუდოდ შეიძლება ეს თქვენ იყოთ. Მოდი დავსვათ შეკითხვა. Დავსვათ შეკითხვა, აბა, რამდენად ხართ ეს პიროვნება თქვენ, რომელზედაც თქვენი პარტნიორი ოცნებობს. Ნახოთ. Რამდენად ხართ თქვენ ეს პიროვნება, რომელზედაც თქვენი პარტნიორი ოცნებობს. Თქვენ გაგვირდებათ ეს პიროვნება. Გაგვირდებათ ნაბიჯს არ დგამს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ვიღაცა ქალი დგას მის ზურგს უკან, რომელიც ერთგვარი ბორკილია ამ კაცისთვის, იცი? ბორკილი. აი. ბორკილია ამ კაცისთვის. Აბა ვნახოთ თქვენ მის ცხოვრებაში, ვნახოთ როგორ ჩანხართ თქვენ მის ცხოვრებაში.
თქვენი სევდა ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი მოლოდინი ჩანს, როდის გადმოდგავს ნაბიჯს და ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Რამდენად ჩანს აქ ვნახოთ. Ძალიან სუფთასულის ადამიანია. Ეს ადამიანი გადმოდგავს ნაბიჯს, რაც არ უნდა რისკიანი იყოს ეს ნაბიჯი და რაც არ უნდა თამამი იყოს ეს ნაბიჯი მის ცხოვრებაში. Ეს ადამიანი მაინც გადმოდგავს ნაბიჯს. Აი ნახეთ რა ყველა სიხარული ჩანს თქვენ ცხოვრებაში, თქვენ ორივე ცხოვრებაში და ეს პიროვნება კიდევ. Აი ეს პიროვნება, რომელიც გავს ნაბიჯებს თქვენკენ. Აი ესე ჩანხართ. Და ბოლო შეკითხვა დაგვრჩა. Ბოლო შეკითხვა ეს არის მე7. საიდუმლო. Რა იმალება? Რა იმალება ამ პიროვნებაში? Როგორი ენერგეტიკით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ვინ არის, რა ბედნიერებას შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ. ეს ადამიანი არის გრძნობებით სავსე. ლამაზად შემოვიდა, მინდა გითხრათ, როგორც პაჟის თასები, ისე ჩანს ლამაზად. ლამაზი ენერგეტიკის მატარებელი ადამიანია. აბა ვნახოთ. ლამაზი და მშვიდობიანი. Რას მოგიტანთ ეს პიროვნება, ვნახოთ აბა. დიდი სურვილი აქვს ამ ეტაპზე, ადროვეთ მიეცით დრო. ამ ეტაპზე ეს პიროვნება ვერაფერს ვერ იზავს. აბა ვნახოთ მომავალ წელს რას იზავს. რამდენიმე თვეში უფრო სწორად რას იზავს, აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. Აი ნახეთ. აქ ჩანხართ თქვენ ორივე შეყვარებულები. ეს პიროვნება ტოვებს თავის წარსულს და მას უფლება აქვს რომ მოძებნოს თავისი ბედნიერი. ბედნიერი ადგილი ამ ცხოვრებაში, სადაც ძალიან ბედნიერად იგრძნობს თავს და ეს ბედნიერება ხართ თუ არა თქვენ, ნახოთ. ეს ბედნიერება შეგდენათ. Არის პერსპექტივა რომ თქვენ იყოთ. ეს ამოტრიალებულია. ძალიან სევდიანი ვინმე ჩანს, ძალიან. ძალიან სევდიანი ამ ადამიანს სჭირდება სიყვარული. ამ ადამიანს სჭირდება სიყვარული. Აი ნახეთ თქვენი შეხვედრა. ძალიან ძალიან მოგწონთ ერთმანეთი. Მოკლედ რაღაცა პერიოდი იქნებით ერთად. Da, nu, მომავლის ამბავია ეს. Მომავალი იტყვის თავის სიტყვას და მომავალი გადაწყვეტავს თქვენს ერთად ყოფნას, იქნებით თუ არა. Ეს არის ორივე თქვენზეა დამოკიდებული, იქნებით თუ არა ერთად. Ასე რომ გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას შემოკარგებო, მას უნდა რომ კონდეს კარგი, კბილი ოჯახი, საყვარელ ქალთან ერთად. Da, modi ეცადეთ, რომ თქვენი ყოთ ის საყვარელი თბილი და ტკბილი ქალი. Ხო შეიძლება? Იმიტომ რომ ეს პიროვნება არ არის ხელიდან გასაშვები. Ძალიან კარგი ადამიანია. დიდი სევდით, მართალია დიდი სევდით, დიდი გრძნობებით და ასე შემდეგ. ცოტა გაფუჭებული ხასიათით. ნერვები. ცოტა გაფუჭებული ნერვებით. მაგრამ შეიძლება მისი დამშვიდობა დაწყნარება. Ეს არის თქვენს დიპლომატიაზეა ეს დამოკიდებული, როგორ შეძლებთ ამ პიროვნების დამშვიდებას, დაწყნარებას, რომ თქვენს ხასიათზე წამოიყვანოთ, გესმით, დაამშვიდოთ, დააწყნაროთ. მამაკაცისთვის აუცილებელია, ძალიან მნიშვნელოვანია ტკბილი სიტყვა. Ტკბილი სიტყვა ერთი გემრიელი სადილი, მოფერება და რა ვიცი, სიამთბილობა. Სხვა არაფერი არ უნდა მამაკაც. მამაკაცი არის დიდი ბავშვი, ვთქვა ხო? Kalebo, kalbatonebo, sakalbatoneebo, sakalbatoneebo. Damijeret mamakatsebi arian didi bavshvebivit. Mat shirdebat tkbili sitqva, alersi, mopereba, gemrieli sadilebi da ai simqudrove. Simqudrove, sakhshi simqudrove da kidev amavedros qovltvis moqesirgebuli unda iqot. Qovltvis dilidan rom adgebit ეს ხალათი გაიხადეთ და მოწესრიგდით. ჩაიცვით ნორმალურად. Და დილიდანვე იყავით ფორმაში.
დამიჯერეთ, ეს არის ერთ-ერთი საიდუმლო, რომ მამაკაცი თქვენგან არავისკენ აღარ გაიხედავს. Არავისკენ და იქნება თქვენი ერთგული. Და ყოველთვის იყავით საინტერესო მისთვის. Აი ეს. Არ არის მეგონი ძნელი, ხო? Ძალიან ადვილია ეს ყველაფერი. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მისმენდით. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ, დასვით მოწონების ნიშანზე. Თითოეული ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, როგორც მოტივაცია თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. Ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.